კამარ ჯობა მეგობრებო, დღეს ისევ skin club-ზე ვართ, როგორც ხედავთ და 1000 დოლარით დავიწყებთ, ნახოთ რა გამოგვივა. ეს ვიდეოც დალაიქეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომონიკი, რომელსაც გადახვალთ და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეწყებათ 10% ზემოდან. კაი, ეხა ისევ 1000 დოლარი ჩავპირავთ. წინა ვიდეო მე ძალიან არ მომეწონა იმდენი ფული რო იმას ვქენი ოფლაინი, მაგრამ დღეს უნდა შევეცადოთ, ცოტა წინ წამოვიდეთ. იქნებ რაღაცები მოვხოთ ამ 1000 დოლარით. 50-ზე მაინც ვავიდეთ ახლა, შვენელი იქნება. ოპ. დასაწყისი მომწონს. ვიდეოს დალაიქება და არქივის გამოწერა არ დაგავიწყეთ ხალხო აუცილებლად. აუ, იტალიტი უნდა ხე, ეს რაღაც ახალია. აქამდე არ ყოფილა მესენჯერი. მიდი რა, კიდე რამე კაი დაგვიგდო ძვირიან. ნიჩიო. ო, 120 დოლარი. კაი, ანუ რაღაცა პროფიტები გვაქვს ხალხო, მოდი აბა კიდე გავხსნათ. ეხა დანაც შეიძლება რაღაცეები წამოიღოს დანამ. აა, ხელთა თან ჩავიდა. კაი. ოი, ხარ ამე ახალი მოუძებნოთ. რამე ისეთი რაც ან არ გაგვიხსნიან, ძალიან დიდი ხანი არ გაგვიხსნია მაგალითად. არის რამე ვაფშე ეგეთი. ეს მაგალითად რაც დაგულებული კი მაქვს. არ მახსენდება. შენერი кейსია. რა кай დოპლერები დოს. იქნებ გაისროლოს ერთი ცალე. ეს გაჯანდაროა 27 დოლარი. რამდენი გახსენით 100. არ მომეწონა, არ მომეწონა. აი, დაბლა რა გვა კიდე. დაბლა მე მგონი ისეთი ყველაფერი ძვირიანი არა აქეთან. აი, აქ უნდა ვნახოთ რამე. 25 ანივერსარი, 2 წელი მივიწყეთ. აუცილებლად. საიტო. კაი. უკენერები მომიშალა. კარგან არ დაგვიხსნია, კარგად რა ვაგდებით რაღაცებს. კარგანაც ჩოისი. ბუმ. 120 დოლარი. რამდენიმე ესეც 70. აბა ერთ წალის მანდ. ხოლმე ამჭრელა. მე როიალ პალადინი არა შმალადინ. აა, წამერთი ჯუჯუცუ მივახსნათ რა. ჯუჯუ. ნახოთ როგორ ხოცეა ჯუჯუცუ. ჯუჯუცუ კინაღამ ხოცე იყო, აქეთაც და იქითაც შვენელი განები იყო, მაგრამ იდიოტობა დაგვიდო. კაი, აქ რა გვაქვს ისეთი, რასაც გახსნით და ზერონაი ამას მაგალითად. გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. ცოტაც. აი, ახალი кейსები, ნახე. 0. Ну, თქვენ ეს ხომ ამას არ გაგხსნიდი? 3 ცალს. 0 gravity. ეს ჩემი кейსია, რო იცოდეთ ხო? ხომრო ფარგი გონოთ რომ მართლა ჩემი кейსია. ახლა ჩემი кейსი იქნებოდა 90 დოლარზე დაატრიალებდი და 52-ს დაიგდებ და არა. აბა აქ რეებიდოს ნახოთ ერთი. ოუ. ოუ. აბა 75 დოლარი გაისროლე. მეთქი რამე ძვირიანი რაღაც თვალში ისე მომხდა ეს სკენი რომ აი ერთი შანსიც მოჭოთ ახალი кейსი რადგან არა. რადგან ახალი кейსი ერთ შანსს მივსვამ კიდე მე. ანა არ ნამიწა მე მგონი ხო? კი ბატონო.
რამდენი დაგვრჩა? 81 დოლარად რას ვიზავთ ახლა ჩვენ აქ? ჩვენ ახლა 51 დოლარად რას ვიზავთ, იცი? აი აქ რო ვიდეოებს რო ვიწყებდით ხოლმე რო სუ სკ პროს ხსნიდით. დამთავრების დროს არ უნდა გავაკეთოთ ერთხელ. დამთავრების რა, ანუ ფული ამოგეწერება და მე აპდეიტებში გავალთ, მაგრამ ესე მე მგონი ბოლოს რო ეს გავგხსნა ჯერ არ ყოფილა და მე მგონი აღარც იქნება. კი ბატონო. პროფიტი არ ქონდა. კაი, წამოდი აპგრეიდებში წევდეთ. დიდი არჩევანი არ გვაქვს, მაგრამ რაც გვაქვს. ერთი 100 დოლარიანები. აი ეს 107 დოლარი. 107 დოლარი. მოდი 250 დავიწყოთ, რომ წამოვიღოთ იქნებ. მაგალითად რამე კაი დანა, აი ეს დანა. არა, ეს არა, აი ეს დანა. აი ეს უკნათ და გავუშვით. აქ ძალიან ხშირად აღიღო წინაზეც და ხშირად თავდას და ნახოთ ის მეკიდე. კარგი დაწყება იყო. მომეწონა. კაი, პირველი გვაქვს. პირველი გამოვიცანთ. ეს რამდენი 139 არ გვინდა. აა მოდი ისე 250 იყოს და სხვადან ავიღოთ მაგალითად. აა აი ეს ბაიონეტი? არა, აი ეს ბაიონეტი იყოს. და ახლა გავუშვათ ჩვენ აი აქ. ნახე ისევ აქ და ამ გულად ეს ზუსტად, ზუსტად არა ცოტა ზემოთ იყო, მაგრამ ისევ მარჯვნივ, ცოტა დაბლა დაწიერო. აი არა უშავ ჩვენ ამაზე აბნებდებით, რა თქმა უნდა. აა 152 არ გვინდა, ისევ 100 დოლარი იყოს და მოდი ახლა 300 იყოს. იყოს აი ეს წითელი დანა. და აქ უნდა დააგდო. აი ამ ადგილში არ დამიდო, დავს სადაც ნეი და არის. Ну, ესე უკეთესია. 3-დან 2 ჯერჯერობით არც თუ ისე ცუდად მივდივართ. ეს 95, აჰა. მოდი იყოს ესე. 137 დოლარი არა, დაჟე 258 დოლარი უნდა გავუშვათ ჩვენ 650-ში. Ну, რა თქმა უნდა, წითელი დანა. ერთვის არ გვეპარება მაგაში და აი ეს. ადრე გვაქვს აკეთა რო ხარე რო იყო რა, სულ არ გადახვიდი ისეთ შენ ნახე რა, სად გადავიდა. არა, ვფიქრობდი მარჯვენა, მაგრამ მე ისევ მარცხნივ დააგდებს ეს შოუკინა ამ ფარეს. ადრე ხო იყო აი ეს ადგილი რა, სუძით ადრე რო ვაკეთებ ვიდეოებს, ვაკეთებდი ხოლმე. ეხა იმენა ამ ადგილში აგდებს მან ეხა. გაიგდებიდა. так, რამდენია ეს 165? 450. აკე, დამიიღე. ეხაც მოდიოდე. ჩვიდას. ოღონდ ეს სანდვიჩი გამოგვივიდა. 700. აა, ისე 700 შევწერე? კაი, კაცი ხარ. მე მგონი წითელ დანებს რო შემაგვიც ვრალია. მოდი, აბა ეს ავიღოთ. ეს ავიღოთ. აკეთ და აკეთა, დონე, უნდა იქნება შენი საქმე. იდეო კაი. იდეო კაი. მე მგონი წითელ დანებშია პრობლემა ხალხო. აბა ერთიც გავტესტოთ, ერთიც. ეს სამი ის ხო გვაქვს? კაი, 299 გავუშვათ 800 დოლარში ჩვენ. და არა წითელ შემცველიანი დანა ავიღოთ, მაგალითად აი ეს butterfly უწევს მე მგონი უკვე აი აქეთ რო დააგდოს. არა, მაგის პრობლემა არ ყოფილა. დეთალია, ჩემშია პრობლემა ხო? დეთალიდან არაფერ შუაში არ ყოფილა. კაი, ეს ორიდან უნდა დავაპგრეიდოთ რა და გვაქვს შანსი იმის, რომ პროფიშიც წავიდეთ. იყოს ისე 800 დოლარიანი. მოდი, წითელს ისევ შევეშვათ და აი, არა ეს არ მინდა. აი ეს მინდა.
ეს არ ჩამეთვლება ეხა. დადე იაკეთ ისე. კარგი, წინ წამიღო რა და აი ეხა აი ეს 2000-იანი თუ ავიღეთ ჩვენ ეს 2000 დოლარიანი სკინი. Ну, ეს მე ამას უნდა დავადო ყველანაირად ხელი. ჩემი საყრელიდან ეს კონდა კიდევაც გასულავთ გამოვიდანე თაკიდან. ეს თუ დავაგდეთ ვიდეომ დავთანხმდება დღეს. კაი, აქ დააგდო ისე. ჩვენი საყრელი მარცხენა მხარეს. და იმშტობებით ნერვებს არ მოვიშლი ახლა. მარჩენო გადავიდა ერთი წამით. კარგით, დღეს დაგემშტობებით ხალხომ, ვისაც გინათ ჩემ პრომლინგით. ჩემ პრომლინგის გამოყენება აღწერაში იქნება გადახდა ნებისმიერ დეპოზიტზე და გერიცხავთ 10% ზემოდან. სისტემით უნდა გაიარეთ უბრალოდ ავტორიზაცია. დღეს დაგემშტობებით და ამბობთ გვენცით შემდეგ ვიდეომდე. ბაკა.